Salam, pepkiot khals dgevonda videoshi mankanas gadavaketebt mosiarule auza. Ასეთი რაღაცა ლასვეგაში არავის არა, მარტო მე ვარ. მე კი არ გიდათ ხოლმე. მერა ბრაშობით აბა დღეს სკვადი, მაშინ სკვადი. ეს ძმაო, სერიოზული პროექტი გვაქვს. მოკლედ ძალიან სახალისო ვიდეო მოვიფიქრეთ და ვაკეთებთ და რაც კარგია და რაც სახალისოა, მსხვერპს მოითხოვს და ამიტომ მსხვერპლი მანქანაა. ნიჩალი ჩეთ სიდენები ამოვიღეთ უკვე მანქანიდან, საძმომ ვისა ეს კამები. ეხლა თარფს ვაფენთ, ანუ წყალგაუმტარ რაც არის ესა, როგორც ეგეთ წოდებული პრეზენტი. ცოტა პატარებია, ძალიან დიდი არ არის, ნერვიულობ წყალი არ ჩავიდეს მანქანაში, მაგრამ ასეთ უბრალოდ უნდა მოახერხოთ. ოკეი, გუნდურად მუშაობთ, რომ ტოკებით დავაბათ, ეხა კიდე ერთი ფენა უნდა გავჭიროთ ახ ჩვენ ბიზნესის. და გამოგივარ რა წესით. აი გუნდი ვარ და მოვაგვარეთ მაგას და ნახოთ რა გამოგივათ. ალჯობყავს დაპატიჟებული მოწეული სტუმარი აუსში. აუსში, ანუ ვეგაში ხო ცხელა ეხა. რამდენია ჩვენ აკაული? ჩვენ ჩვენებროთ ქართულ რამდენი? 40 გრადუსი. ეს მანქანა რას ამბობს ეხა? მოვიდენო, რიბაკი მიჭედიო. ვენეჟ მოვიდნენო. ეს ჩვენი ყალბი ომალი, მეგობრებო. ომალი შეომიშვით შეიძლება. ახლავე. ეს არის თავი, აქ ძოლის ხარესა, ესენი რო არ დაგვისვლდეს, წყალი რო არ გადმოისხას აქ ან არ შევიდეს. კი მართალია კონდიციონერი კარგად არ გემუშავებს, მაგრამ ამაქანაზე ცუდი არაფერი თქვა, 2 წელი წინ მე ვიჯექი ამაქანაზე, ხა ბატო საკუთრებაში გადმოვიდა ეს მანქანა, ხო და მოკეთ ამაქანას ბევრი წელი თუ მოყარე. ვერ დააგდო მანქანა, ვერ ამინდა ამ გონი ვერც წყალი ვერ. მოკეთ ანუ ეხა ხო და რა, კაი რაღაცებში ვიყენით. ძალიან ბედნიერი ამ ექსპერიმენტით. აქ არის ფიცარი, მეგობრებო. ფიცარი. მეგობრებო, აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩემი დინამიტის არხის სპონსორია სპორტული საინფორმაციო საიტი Croco.gr. ქვადი ვართ, მეგობრებო, მე რავის. მანქანა გადავაკეთეთ აუზად. ჩვენი ყალბი ომალი ყავს. რავი რა, ანუ აქ ეხა ჩვენ ყველა მებრძოლი ბიჭები ვართ. ნიბაკი ბიჭი. ერთი ომალი ყავს ცოტა ისეთი რა, ხო და აუ ჯაუში ვიმემ არფისი არ ქნას რა, ომალი შეგასაკონად ვიძახით რა. მე ვერ გაიგებთ მაინც არის. რო ვერ გევიგებთ და გემოზე თუ ვიცენი. დაყვითოს ვაპირებ. დაყვითდება. მოკლედ ასეთი რაღაცა ლასვეგაში არავის არა, მარტო მე ვარ. აი ბავშვებს აუზი გავიკეთე ხო. ბიჭო პალავებს ცოტას. Hello my neighbor. Good morning my neighbors. Hey fuck you. One pull on the back. In the back of the van. ეს კაცი რომ ვღებო, ეს ფალასხა იმას ის გასა. ის შეიძლება შედავ. Hey my neighbor. These are nuts. Did you see? Make it a pool in the back. ინაზე ამ კაცმა გამოიხედა და იქ აი იქ სადღაც კერეზე მერაბი იყო. სამალია ჩიკის ფორმით. ვატო კამერით, ყოველ ჯერზე კამერაში. ჯერზე გამოდის, ხან ხტებით, ხან ვაფითქებთ, ხან სალტოს ვაკეთებთ. გამოდია საყურებლად. Plan to make a pool to your house? Like less than 45,000. $45,000 გადაიხადა რომ პატარა აუზი გაეკეთებინა სახში რა. ხო და ისე კაი აუზი გაკეთება $50,000 ღირს აქ ლასვეგაში რა და აი ორი პრეზენტი ვიკიდე ძმაო. აი ვატოს ვაბუშავ. ომალის ვაბუშავ. სადამე უნდა აოსოთ და ახლა? სადანა? სადამე უნდა აოსოთ და ახლა? სადამე უნდა აოსოთ და ახლა? ა პირამდე მაგრამ ცურეთ. აი ძიკაპო ეს ყალში არ დაიხჭული. აუ ერთი ბარტა ცურეთ. მაგრამ იმე დაგვეხჭული. ისება უკვე ჩვენი აუზი. ესე იგი მეგობრებო, პატარა წინაღობა შეგვექნა. მაგრამ რა მოხდა? პატარა კი არა, ძმაო, შეიძლება. კიდე რა ვატო მანქანის გარეშე დავტოვეთ, ძმაო. მოკლედ სარკეზე რო ჩამოვაბით ეს თოკი, სარკე ჩამოტყდა. ამოვიდა წყალი, საბამ გადაგვარჩინა შონომალი, ზოგი кайფებოდით. შონომალი საბამ გადაგვარჩინა, მოკლედ. ისე
მაგრამ ეგეთა ხო? სარკი არა გვაქვს ჩამოგვიწყდა. ეს ფერგით ძინაღურები აღარ იქნება. ვაი ბეს ვიდადი. Ну что, дралишки, когда? Да варишь по-русски, ладно. Мера, мера. Бич. A little bit of Monica in my life, a little bit of Erica by my side, a little bit of Rita's all I need, a little bit of Tina's what I see, a little bit of Sandra in the sun, a little bit of Mary all night long, a little bit of Jessica, here I am, a little bit of you makes me your man. Jump up and down, you're moving all the way. Shake your hand to the sound, put your hand on the ground. Take one step left and one step right. ესე იგი მეგობრებო, გაამართლა ჩვენმა პროექტმა და გვაქვს მოძრავი აუზი მანქანაში. როგორ ხართ ბიჭებო, აბა? ხარია, ყველაფერი კარგად არის. კარგი. კონკრეტი მეც დამალევინ. მაო. შოფერს რა ვინ აფერლავი და აფერლავი. აი, აი. მეტი არ გიდათ ხოლმე. როგორ პროექტმა გაამართლა? პროექტის პროექტის თავარი სულის ჩანდველი ბატონი მერაბი. ჩვენ მივეხმარეთ რაღაცები, მაგრამ მოძრავი აუზი გვაქვს. ლასვეგაში გავუკეთებიათ ძმაო ვინმეს მოძრავი აუზი? არავის. მეგობრებო, ახალი ჩელენჯი. მივდივართ მაგდონალდში და უნდა შევუკეთოთ drive thru-ზე რა. მაგდონალდში ან სადმე Taco Bell-ში, fast food-ში. თავარი თემაა რომ უნდა შევუკეთოთ საჭველი აი ესეთ მდგომარეობაში. What's up, guys? Just a little hungry. Hey, what's up, people? If you want to rent the car koozie, we just got it today. Let us know. It'll be on Airbnb soon, and maybe you can have a car koozie too. Can I get 5 soft tacos and... I need water. Cantina Chicken Crispy Taco. Oh, you want something to drink with the number two? Yes, water. Just water. 5 minutes later. That's it? Thank you, my friend. ეს მისია შევასრულეთ, drive-ზე შევედით მეგობრებო, შევუკვეთეთ ტაკოები. გემიდია ბიჭებო. აჰ, ხო, მოკლედ სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეო მეგობრებო. ესეთი გამოვიდა ჩვენი აუზი და მე ცოტა ხანი აქ წამოწვევი ზაგარს მივიღებ და დავისვენებ.